დანაშაულებთ ბძოლა ყველა ჩვენგანის ვალია წესრიგს ყველგან ყოლაფერში ვამცნობს სურაბ გაბელია შემთხვევის ადგილიდან მოხია. იგი მილიციის მუშაკებმა ზემდეგი ჯამაცმიშვილის მეთაურობით დააგავეს მცხეთის სამოფიეში, ზემჯოლის შამპანურებით გატრედილი. დამნაშავე მილიციის მუშაკების დანახვაზე უზრდელურად წამოიწყო სიმღერა: რა არ მამღერებს, რასაც ივდგა ვარ, სვისტო გითხილში. სულ სიმღერ სიმღერითა და სვენას თვენი, მიაბრძანეს სადა ჯერარდ და იმედია მართვსაჯულება საგადრის მეუზღვის, აბაკუავებს ვინ დაიჯერს გარგო. სპორტის გულშემატკივრები ველოდებით ახალ ამბებს. მარადონა თუ აპელე, ეხლა აგვიხსნის კლიბაძე. გამარჯობათ, ჭირბაზო, მეგობრებო. ჩვენი საუბრის თემა ფეხბურთს შეეხება. ბელგიის ანდერლექტში კარგად გამოდის თავდამსხმელი. ბელგიის ანდერლექტში კარგად გამოდის თავდამსხმელი კულემანსი. კულემანსი ძალზე ძლიერად და ალბათ დამეთანხმებით ძალზე ლამაზად და ეფექტურად თამაშობს ასევე ქუსლით. ამ 6-იოდე, 7-იოდე წლის წინათ ჩვენ სპორტულ კალიდოსკოპში გიჩვენეთ და ალბათ თქვენს გახსოვთ კულემანსის ქუსლით გატანილი გოლი. ახლა კი მარადონაზე ვისაუბროთ. შეკითხვაზე, თუ რატომ ვერ ითამაშა მარადონა შუსტერის წინააღმდეგ ერთ-ერთ მატჩში, ჟურნალისტებთან საუბარში მან განაცხადა: თენგიზ სულხანიშვილმაც იგივე შეკითხვა დამისვა ინტერვიუში მატჩის შემდეგ, ვერც მაშინ გავეცი პასუხი. წარმოდგენა არ მაქვს, როგორ მომივიდა ეს ამბავი. საერთოდ ბრაზილიიდან და არგენტინიდან მრავალი წერილები ობდის შეკითხვის სახით. გვეკითხებიან: მარადონა პელეა თუ არაო? ახლა ამ შეკითხვაზე მე მინდა ბოლო-ბოლო გაგცეთ სრული კონკრეტული ამომცურავი პასუხი. არა, ცირფასო მეგობრებო, მარადონა პელე არ არის. პელე პელეა, ხოლო მარადონა მარადონაა. ამ ბოლო დროს ტელევიზიაში დამკვიდრდა ასეთი რუბრიკა: ეკონომიკა ყველა ჩვენგანის საზრუნავია. აქტუალური ეკრანი. მიყავს იგი პოლიტიკურ მომხრე ნოდარ ბეთანიშვილს. მე უბრალოდ ცოტა ინფორმაციის სახით მოგავწვით ამ ცნობას. ჯერმასო მეგობრებო, გავკითხეთ წყალს და წყლით მომარაგების პრობლემებს. წყალი საერთოდ ქალაქ თბილისში ძალიან არათანაბრად არის განაწილებული. ზოგან ადამიანი წყლით იხრჩობა, ზოგან უწყლობით. პატარა წყალს ნამიქვია, ცოტა მეც წვეთ, ჩამომავალს ანკარა, ზემო სართულიდან ჩამოსულს მეზობლობის დასასრული. წყალმა დღეღამეში 100 სანტის ღერის სიმსხვე დაცრო იდინოს, ესე იგი აძრზე მოდით და ფერეხადნოზე გადით, რამდენი ლიტრი წყალი დაიხარჯა. გაუფრთხილდეთ წყალს. დროა მუნჩ ფილმზე შევჩერდეთ, უტიტრებოდ ცალკე გვიძებს, გახმოვანებას გვპირდება ბატონი გოგი დოლიძე. ო, საღამო მშვიდობის საძვირფასო მეგობრებო. გადაცემა ციკლიდან ქართულ კინოს ისტორიიდან აკვანდებოდა აგრეთვე სამცი ტრადიციული ფილმების ჩვენებას. ჩვენ ამბობთ ისინი მრავალი ფილმებით ამბობთ ჩემოს საბა, ჟუჟუნას მზითევი, შურიძეების ღმერთი, ჩამბატონო, ოლოს სიცხვე და სხვა. მოგასმენებ შენი მუსიკა კინოფილმიდან? გაუგებრული ჭაბუ, უგასავ საბუდარელი ჭაბუგე. ბიჭო, მე შენს მეტი ჯერ არ ამიყვარებია. და სიყვარული შეჩემ გუში ხანჯლად გაგიწარებიაო. რედაქციას წერილი მოვიდა ოხრა. ბატონო გოგი, ნუ გაგაკვანდით ამ მუნჯი ფილმები? ხმა თორა ძალიან ხუბ გამოსახულება მაინც გაგერსეთო.
ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ თქვენ ხომა ძვირფასო მაყურებლებო, ეხლა მითხრა შემოგთავაზოთ კიდევ ერთი მუნჯი ფილმი ნინო სადაც შეფრიდა არის სახელი ჩე ბუგერი. ეს ფილმი ჩვენსათვის დარჩილია ორი წუთი ხო ჩართოთ ფერი. უნდა მოგესმოთ რომ ეს არის ერთი დაჭრილი დასჭრილი გაუგებრებული და გადაწებული მიწები მოწები გამოკერ მოკესუფა ჩაბანძებული ფირი რომელიც აღდგენილია სახ სახ ქარდ ის ფონ სტუდიის მიერ ხო ჩართოთ ფირი. ჰა, უცნობიდან ნინო მიდიან ტყეში. ისმის ბულბულის გამაყრებელი სწელა. დაგნეული ბულბული ერთოდან დაფინავს მეორეზე. ეტყობა მართლა დაუსტვინა. გამშვენიერი ბუნებაა, ახლეს უცნობი. ის ასე შეიძლება იწინოს კიდეს, ეუბნება ნინო. ისინი მიდიან. მე თქვენ მიყვარხართ, ეუბნება იგი. ჰა ჰა ჰა, კისკიცებს ნინო. ამ ხარზე კეთილსა დაარტა ხელი. აუ თქვენი შეყვარება როგორ შემიძლია, როცა თქვენ სახელს აღარ გიჩოდა? ხო, უშანგი მქვიაო. უშანგი ავთანიერებს თავისი ეზო კარმიდამოს მოწყობილობას. უჩვენებს შვენიერ აუცა ჩემი ღმართმეთ ოქროს ღელი თავზე დაცურავენ. შემდეგ ისინი ხედავთ ფასო მეგობრებო, მიდიან, შედიან უშანგის სახლში. ხო, შესვით კი შედიან, მაგრამ აღარ გამოდიან. აქ შუფისკი ჩაკა და სამწუხაროდ თავდება ფილი და ჩვენ არ ვიცით რა ველი ეძია ნინოს. დღეს ამით დავთავო გაცმა ქართულგანსოვე და მადლობ ყურადღებისთვის. სიჯი ძალიან თო დოდო აბაშიძე დაამუღამი. ყვარყვარეში არის ერთი ასეთი სცენა. ჩვენ შევდივართ ფაცხაში და მიდის სიმღერა. დაღარეთ ურმარილი. ხო. ძავალ და გაგიფრინდები, კიდევ ლაგისტი გონია, ეროვდენა გულია, სრასისტი გული ქონია. და იგი მინდა მე აბიხსენა კინოფილმიდან პირველი მერცხალი ერთი ასეთი ეპიზოდი. დიდო ფაჩია, ფაჩია, გამოიხედე შენი იასონი რა ამერზეც უსახმო ყაზახებს უკან. დიდო, სოლენი პამალისი უჩაფას გორჩია. ოშთი ერთი ეჩო ყიერთი. იასო, ოჩ ყორერი გოშ, ქუაში ხუმარდიეჩი მაღური. მეზობელები, ქმე ხვარი, სიდავი თხოვდა ადა, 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 ინაუჩი დედა ვინა შენ ჩვენო დიჯო სერბოლავდა ფრინა შენ ჩვენი სუნთქვის დიდო ალამო შენო ნიჭოთა ჩვენთა ტკბილო მალამო დაიცეს იქნებ სიმაგრე ყველა მოისრას იქნებ ყველა ხმაველა დაიდუს ძეგლი ყოველთით ხსოვნას დააჩნდის აზრი და ბუნი ბუნა. ბარათს წერ მაზმანიანო, თუმც კი დრო არ მაქვს ამისა. შე რომ არ გითხრა ეს დარდი, მითხარ გავანდოს ყავისა. მინდა გაგხადო შენს მსხვერპლი ჩემ შხამიანი კალმისა, გადმოგანთხიო ნაწილი ან ჩემის დიდის ჯავრისა. თაყვანცემელი ვიყავი შენის უნიჭო თავისა. ფიქრობდი რომ პირველობას არ დაუთმობდი არვის აფსუს, რარიგად მოუტყუდი ბრაზი მაქვს ჩემის თავისა. დღეს აღარავის არ ჟერა შენ იუმორის ზალისა. გუშინ გიხილე ეკრანზე უსმინე შენსა ჩხავილსა. პირველად მაშ გუშინ ვინატრე დავსება ორი თვალისა. გაჯობათ სიჭინავამა შენც და იმ მედიკ ჯონისაც. ვიცი თავს რითი იმართლებთ რადალებს ჯობნსობ ჯობნისას. ეკრანთან გაცხარებული გვანდი სოფია ნადირსა. სულფესვიანად მოთხარე ვინც კი შენ სცენა გაღირსა. გირჩევ შეეშვა სცენასა. არა გაქვს ნიჭი ამისა, გიჯობ წახვიდე სოფლად და თესვა დაიწყო ყანისა. ეგებ იქ მაინც ივარგო, იმედი კონდეს ხვალისა, პირწმინდა ჩემარცხენელო პაროდიისთა კლანისა. მეტი რა გითხრა სცენაზე დღეს, სიჭინავა ყავისა, ალბათ შავდები სირცხვილი, თუმც ფერი კი გაქვს ყავისა. ასეთი მარგარიტა პოპოლი, ასეთი ჯონი ხალხი პოპოლია. გაგანდი ქუნი რა მქნე რა მიდარი. შეგვიძლია საკუთარი ძმის შესახებ რო თქვა. საკუთარ ძმაზე ძალზე ძნელია ლაპარაკი. ყველაზე დიდი შეფასება მე მგონი მაინც მაყურებლის რეაქცია იყო.